Microsapiens organizatsia Bermeli 15 წლისა საქართველოს მასშტაბით 22 ფილიალი 18 სერვის ცენტრი და დასაქმებული 100 ადამიანი ეს ბერმელის 15 წლიანი მუშაობის შედეგია. Არაერთი ჯილდოსა და სიგელის მფლობელი Microsapiens organizatsia Bermeli საქართველოს მასშტაბით წარმატებულ ორგანიზაციათა ხუთეულში შედის. ორგანიზაციის გულღია და კომუნიკაბელური თანამშრომლები თქვენი კომფორტისთვის მუშაობენ. ისინი აძლიერებენ და აშენებენ ორგანიზაცია Bermel სწორედ ამიტომ იუბილეზე საუკეთესო თანამშრომლები ახალისდნენ. საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტომ 2014 წლის შედეგებით ნომინაციაში გამარჯვებულად გამოაცხადა წარმატებული ახალი ბრენდი და დააჯილდოვა შესაბამისი დიპლომით. ასევე აჭარის მთავრობისა და ბიზნეს ასოციაციის, აჭარის ბიზნეს ასოციაციის ერთობლივ ღონისძიებაზე, ბიზნესმენთა შეხვედრაზე, ბერმელი გამოცხადა წარმატებულ ორგანიზაციად და აქაც დაჯილდოებული იქნა შესაბამისი დიპლომით. ერთ-ერთი მთავარი ამოცანა მაღალი პასუხისგებლობა დაკისრებულ საქმიანობაზე უნდა იყო. ძლიერი უნდა იყო, ყურადღებიანი უნდა იყო, მობილიზებული ყველა საქმეში, უნდა იყო კლიენტურასთან, მომხმარებელთან თავაზიანი, ნუ გაითავისო მისი გაჭირვება, მისი პრობლემა და უნდა მიიტანო გულთან. 15 წლიანი გამოცდილება ბაზარზე და ოპტიმალური მომსახურება კომპანიის სტაბილურობის გარანტიაა. სტუდენტური, სალომბარდე, მიკრო და ბიზნეს ესხები. მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ბერმელი მომხმარებელს სალომბარდეს ესხებს 2%-დან სთავაზობს. ორგანიზაციის ამოცანაა მრავალფეროვანი, მაღალხარისხოვანი და ხელმისაწვდომი ფინანსური მომსახურება მოსახლეობისათვის. ჩვენ აქტიურად ვეხმარებით ბიზნესის, მიკრობიზნესის განვითარებას. განსაკუთრებით თბილისში გაიცა დიდი რაოდენობის სესხები და აქტიურად მუშაობთ არაუზრუნყოფილი სამომხმარებლო სესხები, მიკრობიზნეს სესხები. ასევე გაიცემა დიდი ბიზნეს სესხები, იპოთეკური სესხები. ფაქტიურად ვართ ბევრ რეგიონში წარმოდგენილი, 9 ფილიალი გვაქვს თბილისში, 5 ფილიალი ქუთაისში, უფრო აქტიურად ვართ წარმოდგენილი ზუგდიდში და შემდგომ პერიოდში ჩვენი ამოცანა ჯერშინ არსობრივად გავძლიერდეთ, კიდევ უფრო მეტად დავიხვეწოთ და გავფართოვდეთ, გავძლიერდეთ და ავმაღდეთ და შემდეგ გავფართოვდეთ აღმოსავლეთის მიმართულებით. ორგანიზაციისა და მომხმარებლების ინტერესების დამთხვევა ეს ბერმელი სამომავლო მიზანია. ამის განსახორციელებლად ბერმელი საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით ორგანიზაციის სააქციო საზოგადოებად გარდაქმნას გეგმავს. დიდი ინვესტიციებით კი ორგანიზაციის მთავარი მიზანიც მიიღწევა. შემცირდება საპროცენტო განაკვეთი, რათა თავისთავად მიკროსაფინანსო ორგანიზაციას კიდევ უფრო მოთხოვნაც გახდეს. რომ სააქციო საზოგადოებად უნდა გადავკეთე, ამაში ჩადებულია ის მიზანი, რომ ჩვენ მივიღოთ დიდი აქციები, მივიღოთ დიდი ინვესტიციები, გვაქვს ურთიერთობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, EBR-თან, Blue-Orchard-თან, Rimple Jump-თან. შესაბამისად ჩვენ გვინდა, რომ ამ ინვესტიციების მიღებით ჩვენ შევამციროთ საპროცენტო განაკვეთები. ეს არის ჩვენი მიზანი და ჩვენი ყოველდღიური მუშაობის ამოცანა. საპროცენტო განაკვეთებს როდესაც შევამცირებთ, ჩვენი ამოცანები და მოსახლეობის სოციალური ამოცანები ერთმანეთს დაუახლოვდება და ბერმელი უფრო მეტად ცნობადი და უფრო მეტად საჭირო და საინტერესო იქნება მოსახლეობისათვის. სანდო და ხელსაყრელი საკრედიტო პირობების მქონე ორგანიზაცია მომხმარებლებს სამომავლოდ კიდევ ბევრ სიახლეს თავაზობს.